მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ახართ? ნახეთ ვისთან ერთად ვარ? ეგ ისა ჩამოწრევა. ჩამოვედი, ზეგ ჩამოვედი და ეხა გამოვედით გარეთ და ნახე რა იყიდა ბექამ სამურაის ხმალი. მეწყერება აქ. ნახე რა ლამაზი გამოვა. ეს იყიდა ბექამ, კიდე იყიდა ბარი და დღეს ვეცდებით რომ ეს შევღებოთ და თუ დრო მოგვრჩა ბარიც გავაკეთოთ. რა სიტყვი ბექა? Very much, yes. Very much yes. თან მომენატრა ეს მანქანა და მანქანაზე მუშაობა. წავედით ეხა ჩავდეთ, გავგაზოთ სამალიერო მაღაზიაში, სადაც ვიყიდით კრასკას და დაგიბრუნდებით ისე. პარკინგის სქილები ბექა. პარკინგი, მარკინგ, შმარკინგ, წარკინგ. მოვედით ეხა შევალთ მაღაზიაში და რაც გვინდა იმას რა უნდა ვიყიდოთ ბიჭო? ერთი ბათლი. საღებავი? ერთი ბათლი საღებავი შევიდევს, იო. შკურკები გვაქვს? შკურკები მგონი გვაქვს. ვიყიდოთ ბარემ რა. შკურკები, საღებავი და ლაკი, მეტი არაფერი. One hour later. მოვედით. გამარჯობა. მე ხა ვამზადებ შესაღებად ჩვენს BMW 54 71 2 6 9 5 6 9 8 აი 46 4 კარიანის სპოილერს. სახლის პირობებში უნდა შევღებოთ, გავაზუმფარეთ 800-იანით და გვინდა შეღებვა, პროსტა ეს კამერები გადაზიანდება სავარაუდოდ. არის ჩვეულებრივი შავი ფერის პულივიზატორი, მატოვი შავი ფერის. დავასხამთ და მერე ლაქს გადავასხამთ და გამოვა იდეალნა. მოკლედ, მეგობრებო, დავბრუნდით. ეხლა მივდივარ ბექასთან. ბექა სად არის? ბექა არის ჭერის გასაკეთებლად. ალკანტარას ვაკრავთ ჭერზეც და გვერდებზეც და ბექა უკვე არის წასული ხელოსანთან, სადაც ამ ყველაფერს ვაკეთებთ. წავედი ეხლა მეც მივიდე, დიღომში არიან. მივალ ლოკაციაზე და იქიდან გავაგრძელებ გადაღებას. მოვედით ბექასთან. როგორ ახარ ბექა? გამარჯობა, შენ როგორ ახარ? მაგარი დაღლილი ვარ, ხეროს შეკრებიდან მოვდივარ. აუ, ნუ მებლატავები რა, მე რომ მუშაობდი და შეკრებაზე ვერ მოვედი, მერე რა, ბრატ. ანახე ჩვენი ჭერი, ანახე. ხო. ეს არის ჩვენი ჭერი, ხალხო. ანუ სანამ მე მოვედი, ბექამ და აგერ ჩვენმა ძმამ ჯიგარმა კაცმა მოხსნეს დაჟე ააძრეს და მზად არის უკვე დასაკვრელად. და რაც მთავარი არის ჩვენთვის პლუსი, ისეთი მატერია ქონდა გადაკრული. ეს რა ჭირს ბიჭო? ეგ იშლება ნელა და ჩვენი BMW-ს. ლპება. კიდე კარგად იმას ქენი, კიდე კარგად. ანუ ერთი რაშიც გაგვიმართლა, ცუდი მატერია ეკრა ძალიან და აი ემაზე გუბკა არ დარჩა არანაირი. აი ეს იყო ხო, ესეთი რაღაცა იყო, ტყავი არის და ანუ შიგნიდან გუბკა რო არ ქონია, აქ არანაირი გუბკა არ დარჩა და ეგრევე მივადღლიზავთ ახალ ჭერს. და როგორი სტრუქტურა ექნება ახალ ჭერს რო ვანახოთ? ემის შავი. ემის შავი. აი. ესეთი იქნება. აუ ნახე რა მაგარია ბიჭო, მაგრად მოუხდება ესე. მე ესეთი იქნება. აი ისეთი გამოვა ესეთი. რომელი ჯობია? მე ტყავის მომწონს. მეც. მოკლედ ისეთ დროს მოვედი, რომ ყველაფერი გაკეთებული ქონდათ, რაც უნდა გაეკეთებინათ და ნახე უბრალოდ სიტუაცია ეგრე გამოვიდა, ვერაფერში ვერ დავეხმარე, ვერაფერი ვერ გავაკეთე. უბრალოდ დაგვათვალიერებინა, როგორი კარმი დამოაქვს, როგორი ადგილი აქვს და ძალიან მომეწონა ეგ ყველაფერი. სად ვართ? დღეს დღე დასრულდა, გადავღერძავთ ბურგერებს. მაგარი მოშიებულები ვართ. ეხლა შევჭამთ გემრიელად. დავაწყობთ სახლში დავისვენებთ და ხვალე უკვე საჭის რეიკას შევცვლით. ანუ ჯერ თოკოსთან ჩავალთ, ვიყიდეთ საჭის რეიკას შევსვლით და მალე დაიღება მოკლედ ეს ვიდეო. შემდეგი დღე. ანუ შეიძლება დღეს მანქანაზე BMW-ზე ვერაფერი ვერ ავქნათ, მაგრამ ჯერ ვართ შეიძლება თქო. შეიძლება განახება გუშინაც უნდა გვექნა იდეაში. ხო, ანუ დღეს მარტო შენ რო წახვიდე სამსახურში, ხო? მე იქ დავრჩები და გავაყენებ. რეიკა უნდა მოვხსნათ და მერე უნდა დავაყენოთ ახალი. ჩამოუვიდა, რა ქვია იმ თორნიკე, ხო. გახსნა ექსკლუზიურად ჩვენთვის შემოწმებული შიგნით არის როგორი სისინა, იცი? აი ვაფშე ვერცხლისფერია ყველაფერი შიგნით. დავაი. შეზეთილი კარგად და ჩამოუვიდა თორნიკეს და გარედან ცოტა უნდა მოვასვევ თავად, მაგრამ თავისი უდარნებით ზბორში მომცა. ბექა იძახის, რომ ძალიან მარტივი არისო იმისთვის. ჩემი სულის წიაღისეული შეხედე. შეხედე. ორი. ბოლტები, ნაკანეჩნიკები დაჟე ბოლოს რო არ მოხსნათ ბორბლები ეგრევე. ჩამოაგდო ეს, მიაგდო ახალი ტურბიკები ჩახსნა. ანუ მოიხსნა ეგრევე ნაკანები გიჟივით. მაგრამ ბექა არის. რაღაცა თუ არ დავკატე, ხო, მართალია. ახლა ასე ვიზავ, რომ ადვილად ხვდა. როგორ მოიხსნა ბექა? ძალიან ადვილად. პირველად მოხსენი ნაკანეჩნიკი ესე ადვილად. რა იზი არის. მართლა ძალიან ადვილი არის ამის მოხსნა. მოკლედ, როგორც თავიდანვე ვთქვი და ავღნიშნე, რომ საბურავების მოხსნა დაგვჭირდება მეტი და ბექამ დაიწყო, რომ არა ძმა, ისე გავაკეთე, ჩარიდუ არ მცალიაო და კაროჩე, ხო ასე ხარ, როგორც ყოველთვის რა, როგორც ხდება ხოლმე. აი, დაგვჭირდა მოხსნა. იმიტომ რომ ისე ვერ ამოდის ნაკანეჩნიკი. უცებ დავძაბე ტვინი და ნახე რა მაგარი რაღაც მოვიფიქრე. ანუ ამას შევუყუდებთ, დანგრაც დავწევთ, ეს რო დაჭიმავს და მაღლა აწევს, ამ დროს ამას ჩავარტყავთ და გამოვარდება. Easy. ხო რა, როგორც თქვი და როგორც ყოველთვის, ანუ გენიოსი ვარ, იმენად ფილტვი ვარ. წეღან როგორც განახეთ, ესე იგი დაუდეთ ოპორნი დისკს და აი, მოიხსნა. იმენა easy. გამოვაგდეთ ესენი ხელ თავიდან, ხელ მეორედ. აქეთა მხარეც, ეხა ვშლით ამას, აი ესენი უნდა მოვხსნათ. მერე სავარაუდოდ ტრუბკები პირველად ვშლით და ვნახავთ, ანუ ტრუბკები უნდა ჩაიხსნას აქედან სულ ყველა მხრიდან. 30-ში. და საჭის ისა ღერძის მექანიზმი უნდა ჩაიხსნას კიდე, აი ეს საჭის ღერძი. და всё, ყველაფერი მოხსნილი იქნება, შევაგდებთ ახალს და წესით მარტივი ჩანს თეორიულად, მაგრამ ეს ხო ყოველთვის ესე ხდება, რომ სავალ ნაწილს როცა ვაკეთებთ, თეორიულად ყველაფერი მარტივია, მაგრამ ყოველთვის ძნელდება საქმეში. ნუ ნახოთ რა, წესით მარტივად უნდა გამოვიდეს. 1 hour later. მოიხსნა! ძლივს! მოხსნილი არის. მოხსნილ მდგომარეობაში ხედავთ. დიახ, გახსნილი გაქვს გენაცვალე. კი არა, მოიხსნა ეს მოიხსნა. აუ, ხამუთები გვინდა. ძალიან კარგი ხამუთები გვინდა, რად გვინდა ხამუთები? დიდი ხამუთები. შავი. ხო. გვაქვს. ხო, ეგეც შეიძლება, ფილინგს რო გადაუჭირო რა. გვაქვს. დიდი შავი ხამუთები გვაქვს. რაც მთავარია ეს მოიხსნა. რა? რკინის გვაქვს? რკინის არა. პლასმასის შავი პლასმასის გვაქვს. ხო, მოიხსნა. ძლივს. იმენად დაგვტანჯა 1-2 საათია ვხსნიდით. მაგრამ მოიხსნა მაინც. ეხლა ახალი რეიკა უნდა დაყენდეს. აქ იდეალურად არის ყველაფერი. აგერ უნდა იყენოს, მოხსნილი არის. აგერ ტრუბკები რაღაცეები ჩახსნილი არის ყველაფერი. აგერ დევს რეიკა, ახალი რეიკა. რაკეა? შენი ტაკე. ნამდვილად შეჭრა. მანქანის გაკეთების დროს როგორი ხმები უნდა გამოსცე ბექა? ეს გამიმიმეთ ჯგუფში. მოკლედ მეგობრებო, ახალი რეიკა დაყენდა, ბექა ქვემოდან მილებს და გაყვანილობას აერთებს. აქ მე დავიწყე ნაკანეჩნიკის დაყენება. ეხა მარტივად აგიხსნით პრაქტიკას რა. აქ დაუდებთ რამე მორს ან რამე ხეს, რო ეს დაჭიმოს, დანგრაც დაუწევთ, დავაჭიმინებთ, ავაწევინებთ, ბოლოს გადაუჭერთ და ეგ არის. თეორიულად მარტივია, პრაქტიკაში ვნახოთ როგორ გაგვიძნელდება. დაყენდა, აიწყო. ეხა გადავედით იქითა მხარეს, იქითაც იგივე უნდა გავაკეთო, ასე რომ აღარ განახებთ მაგას. და ხო, ბექა ისევე ზანტი არის და ისევე ნელა. აუ, ეს როგორ უნდა ვქნა, ეს როგორ უნდა დააბიპე. ხო და სასტავ როგორც ხედავთ, აი ბექა საბურავს აყენებს. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს დიდ გამარჯვებას. მოვიგეთ საჭის რეიკასთან, ანუ შევცვალეთ, გავაკეთეთ, იდეაში ყველაფერი გაკეთებულია, მაგრამ სითხე არ გვაქვს ეხა ATF-ი. საჭის მექანიზმის სითხე არ გვაქვს. სავარაუდოდ ხვალე დავითრევთ მაგასაც და ჩავასხავთ, იმიტომ რომ დღეს ვეღარ ვეტევით დროში ფიზიკურად, ეხა გასაქცევები ვართ მოსაწესრიგებლები და მერე ჩვენ საქმეებზე უნდა გავარდით. მოკლედ გავბრუნდით ცოტა გაციებული. ბექა აქ არის, ჯიჯიდ კითხელში ჩავასხით უკვე და ნახავთ ეხა დავქოქავ. ნახავთ, რამდენად კარგად არის გაკეთებული. Let's go. იდეალური არის. ოკეი, let's go. მანქანაში ვართ. ჰუალინგამდე გამოვედი მე, ჩემ ტესტ დრაივს ნახავთ ბექას არხზე, ბექას ტესტ დრაივი ჩემ კარგად ბრუნდება საჭე? როგორ მოგწონს ბექა? კაია. ძალიან? ხო, კაია. სასიამოვნო. ხო, წერან რომ მოვდიოდი, ქრიშანზე რომ გავჩერდი. თუ არსად არ მიაქვს საჭე? არა, საჭე არ მიაქვს არსად. ბიჭო, ძალიან მაგრა მისწორდება. კაია? აბა ერთ დაახვიე ბოლომდე. ხო, ეხლავე ხო? ეხლა დავკეცავ. აი ეს ეხლა როგორც ვიარე რა. ასე? ხო. ხო, არა, კაია. ხო კაია. იმენა კაია. იმენა ნაკანეჩნიკები ხო კარგად ძნის. კაია. ხო, აი ხა შუქიშენთან რომ მიხვიდე და სრიალით მიჩეჩნდე წინა თვლების გამო. ეხლა წავედით, დავისვენებთ მე და ბექა ცოტა ხანი. ხო, დღეს ბევრი საქმე გვაქვს. ან მე არ შენ არ გაქვს ბევრი საქმე, ისვენებ და საღამოს გაქვს, მაგრამ მე მაქვს ბევრი საქმე ძალიან. ხო. მე ვმუშაობ, ბექას საქმეები აქვს. დღეს მანქანა შენთან იქნება, კაი. всё, პაკა წავედით.